მოგესალმებით ხალხო, ეს არის ლაგი, როგორც იცით. ეხა მივდივარ მოკლედ ორბელიანზე. თამაში არის საქართველო ლუქსემბურგის. და ვინც ბილეთი ვერ იყიდა, მაგათვის დიდ ეკრანს ამონტაჟები რა უკვე დაამონტაჟეს. და იქიდან უყურებ და კოლბახა უკვე სტადიონზე. და ის იქიდან ჩაგვერთვა მე აქედან და საბოლოო ჯამში რაღაც კაი გამოვა რა და თუ მოგეწონებათ კიდე დალაიქეთ და ახი გამოიწერეთ, ცოტა დაღლილი კი ვარ ეხა, მაგრამ მაინც მაგრამ მოვიხოდები რა უცხო. უეჭველი ვიგებთ. ჯობათ მეგობრებო. როგორც ლაშამ გითხრათ, დღეს არის თამაში ნაკრების, ხო და ლაშას ბილეთი არ აქვს სამწუხაროდ. ხო და იქნება ორბელიანზე რა. და იქნება უყურებს დიდ მონიტორზე და მე სტადიონზე ვიქნები და ყველანაირია შევესწები რომ კაი კადრები განახოთ რა. უეჭველმა მოვიგოთ დღეს ჯორჯია იმენა გიჟები ვითხოვზე უნდა ვიყოთ პროსტა აგეშე ამას რა სიოს არ უცი რა. ბიჭო ამინდი იყო კაი რა, მაგრამ ეხა გაფუჭდა ამინდი რაღაც მოღრუბლობაა და რაღაცა და წვიმას წერია ამინჩი და იმედია ისე წვიმა არ იქნება რომ ბიჭებს ხელი არ შეუშალოს თამაში. და მაგრამ ჩაგერთებს კიდე გაჩვენებს რაღაცეებს კაი რაღაცეებს და მოკლეს მეგობრებო, მოვიდა სტადიონთან. ვისაუბრებ ხალხს, მარჯობა. და რავი, აი ხალხი, ხალხობა. ატმოსფერო კაი იქნება წესით. და რავი, უნდა მოვიგოთ, უეჭველი უნდა მოვიგოთ ეს თამაში რა. აუცილებლად მოსაგები თამაშია და წარმატებები ჩვენ ბიჭებს რა. იქით ლაშას კერა ხდება, მე გვაჩვენებს ლაშას. მოვედი მოკლეს ბორბელი, ჩემი ხმა შეიძლება არის მომდესები. მოვედი ხალხსაც ხედა უკვე. საქართველოს ნაკრების ფორმებს ათვიათ და მონიტორს დამონტაჟებული და ჩარჩო ნახავთ რა. რა შეგვიძლია თამაშზე? ანუ ძალიან მოტივირებული ვარ თელი საქართველოს ჩემი აზრით და რა ვიცი. გონია რომ გამარჯვების გარდა სხვა საქმეა 200 შეშარა. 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 რა დაწესო იდეალური ხო მიჩენს კაი განწყობაზე არიან და თავარი ამინ ბარშიკოსაც შე. ამინ მე ძალიან არ მოწუხებს. რომ წოწოს ფერმოც ხდება წუხას რომ ბოლომდე რა. არ ჩეველოდებით ხა? ნახევარ საათში დაიწყება რა იდეაში და ხალხი კი გადაივსო იქ ვეღარ დაждდები, მაგრამ მაინც ვესტები რომ გამოვაჩინო კარგად. და 3 თორს ვიგებ რა. გაიხსნა კარებები შემოვედით ხა? ეში ავად ხა? ადგეს რა ხა ჩემსას? და რაღაცებს განახეთ რა. ესეთი ამბებია, ამით ცოტა ისეთი გვაქვს, მაგრამ აუჩი რა, აქ დღეს სასწაულები მოხდება. მოკლედ მოვიდით ადგილზე დავჯექით. უბრალოდ ჯერ ხალხი არ არის. სიტუაცია რა შეიძლება რა ხალხი და ცოტა ცივა და იმედია მალე მოახერხი რომ დაიწყოს მალე თამაში და გავხვდით. კომაგები მოვიდნენ. ჩემი დაფარია. თავი და ჩაერ საათი დაიწყება თამაში. და როგორ გამიცხადება მოვლენები უკვე მაგას განახებ მერე უეჭველი უნდა მოვიგოთ რა. ახდება დინამოზე ჯერ არ გავსებულა სტადიონი და რა ხდება და რო გაიცება წარმოიდგინეთ ახ ამოსე ჩვენი ბიჭები ხუდებიან. ძალიან მაგარი ატმოსფეროა რა. ბიჭების გამოცხადება რო იყო კინახავს ადრეს. ძალიან მაგარი ატმოსფერო იყო და არ ვიცი, აი ძალიან მაგარი თამაში იყო. უცებ უნდა მოვიდეთ რა. და რო დაიწყება გაჩერება ადრეს ყველა ხშა უცებ. Thank you.
ძალიან ცუდა დაავადო და ბუდუს ჩატონ მაგარი პასივისა ძალიან, მაგრამ ეგ გაიტარეს. უკვე მესამე წუთზე ხახა ჯიმი მქონდა. ძალიან, ძალიან მაგარი ატმოსფერო და ძალიან მაგარი თამაში უეჭველ მომივიდა. ჩა ბუდუს გოლი ვიდეოს ერთის მოსა მაგარი თამაშია ძაა ჩა თამაში გამოვედი და აი ეს არის აი საოცრება იყო რა ანუ სიტყვებით ვერ აღინიშნავს ეს რა იყო ხმა აღარ მაქვს სულ სულ აი ვაფშე მთლიანად ველია რა და ანუ აქ უნდა ყოფილიყავით ესე ვერ აღიხსით აქ რა ხდებოდა რა ძალიან მაგარია ჩვენი ბიჭების იმედი ყოველას ქონდა ბუდუს ვენაცვალე ბუდუს დუბლით მოვიგეთ ხოდა 26-ში ფინალი გვაქვს რა თამაშო და ფინა უეჭველი საქართველოს ჩვენი ადგილი ევროპაზია და უეჭველი გავათ რა მაგაი 100% დაწინებული ვარ და აი რაუ ძალიან ემოციებში ვარ რა ძალიან მაგარი თამაში იყო ვაფშე ემოციებში აღარ გამოხატავ ისე ვარ და უკვე ხმაც აღარ მაქვს და ჯორჯი კაროჩე მოვიგეთ 2-0 ძლივსლიობით უყურე და თავი მისკდება იმენ ხო და მოვიგეთ კაროჩე და ენერგია აღარ მაქვს საერთოდ იმენა თავი მისკდება იმდენი ვიყვირე პირველ გოლზე ხო ვაფშე რო არ ჩაგვითვალეს ხო და კაროჩე ეს იყო რა შემდეგი თამაში არის როგორც ვიცი 26-ში და მაგაზე მაინც ვესტები რომ იქნება ბილეთი ვიშოვ რამენაირად რა თუ არ და ისე ვაკმოვა ხო და ეხლა დაგემშვიდობებით იმიტომ რომ ენერგია ვაფშე აღარ მაქვს იმედია კაი გამოვიდა კობახა არ ვიცი რა ქნა სტადიონზე დაგემშვიდობებით მოკლედ. გამოიწერეთ ეს არხი. დაალაიქეთ ვიდეო. ძალიან ბევრი ხალხი იყო და როგორღაც აი ბოლომდე ვეცადე რომ მეთქი ცოტა კარგად გამოჩნდებათ. და შევეტენე რა ხალხს, კაროჩე. დაალაიქეთ, გამოიწერეთ და უფრო მაგარ ვიდეოებსაც დაელოდეთ. წამოვიდი სახლში. ხმა მაქვს სველი ვარ სულ, მაგრამ ეგ უკვე მეორე ხალხოვანია.
არ მაინტერესებს საერთოდ, თავარია მოიგე თამაში და ეხა გავიაზრე რომ 1.90 წუთი გვაშორებს ევროპის ჩემპიონატს რა. და რა ვიცი, ეს საოცრება იყო, ეს თამაში რა იყო, რა ვიცი, ძალიან მაგარი ემოციები იყო. ვიდეოში ნახავთ რა. და ის ალკე ლაშას არ ხდებოდა, მაგასაც ვნახავთ რა. და გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და უეჭველი გავაგზავნოთ კიდევ ვლოგებს და კიდევ რაღაცებს რა. აბა, ეს დროებით